დედოფლისწყაროს მუნიციპალიტეტში მდებარე ჭაჭუნას აღკვეთილში ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყო. პროექტის ფარგლებში ტურისტებისთვის განკუთვნილი კოტეჯები, კემპინგებისა და ფრინველზე დაკვირვების ადგილები განთავსდა. სამუშაოები გარემოს, დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძემ გაეროს განვითარების პროგრამის წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. პროექტი გაეროს განვითარების პროგრამისა და გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის მცირე გრანტების პროგრამის ხელშეწყობით განხორციელდა. ჭაჭუნას აღკვეთილი მრავალფეროვანი ლანდშაფტითა და კლიმატური ზონებით გამოირჩევა. დაცული ტერიტორია ცნობილია როგორც ფრინველზე დაკვირვების ერთ-ერთი საუკეთესო ადგილი საქართველოში, სადაც 250-ზე მეტი სახეობის ფრინველი ბინადრობს, მათ შორის უნიკალური და გადაშენების პირას მყოფი სახეობები. კიდევ ერთი წარმატებული პროექტი შეემატა დაცული ტერიტორიებს ჭაჭუნას აღკვეთილში, რომელიც ითვალისწინებს ჭაჭუნას აღკვეთილსა და მის მიმდებარე ტერიტორიებზე არსებული ჰაბიტატების და სახეობების აღდგენას და მის კონსერვაციას, ასევე ითვალისწინებს ეკოტურისტული მიმართულების განვითარებას. ძალიან კარგია, რომ პროექტის ფარგლებში ასევე გაკეთდა შემოღობა ტერიტორიის, რომელიც ასევე ასე ვთქვათ ჭალის ტყის თვით განახლებას უწყობს ხელს და ზოგადად მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროექტი, ამდაგვარი პროექტები არის სულ თანხმედრაში ჩვენი სამინისტროს პოლიტიკასთან, სააგენტოს ინტერესებთან. ჩვენ ახლა ძალიან ცხადად ვხედავთ, რომ რა გარემოს დაცვითი პრობლემები არის ამ ტერიტორიაზე, ადამიანის საქმიანობის შედეგად, არამდგრადი საქმიანობის შედეგად თუ კლიმატის ცვლილების ზეგავლენით, დიდი საფრთხის წინაშე არის საძოვრების ეკოსისტემები, ჭალისტყის ეკოსისტემები და ძალიან ცხადად აჩვენა ჩვენმა პროექტმა, რომ ადამიანის ჩარევა არის აუცილებელი ამ აღკვეთილის მართვაში, აქტიური ჩარევა იმისათვის, რომ ბუნებას ეშველოს და რამენერად აღდგენა მოხდეს ამ ეკოსისტემების. და სწორედ ეს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, რომელიც საბუკომ განახორციელა სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პროექტის მეშვეობით, სწორედ ხელს უწყობს, რომ სწორი მენეჯმენტი ჩამოყალიბდეს, სწორი მართვა ჩამოყალიბდეს აღკვეთილებში. აღკვეთილი არის დაცული ტერიტორიის ის ტიპი, რომელიც საჭიროებს აქტიურ მართვას იმისათვის, რომ გარემოს დაცვით ეკოლოგიური პრობლემები გადაიჭრას და ამისი დამხმარე საქმიანობები შეიძლება იყოს ეკოტურიზმის საქმიანობა, სხვა ტიპის საქმიანობა, მაგრამ ეს უნდა ყოველთვის დავიმახსოვროთ, რომ ნებისმიერი დაცული ტერიტორიის მთავარი დანიშნულება არის ბუნების დაცვა და აღდგენა.